სოფელ ზინობიანში, სოფლის ხარდაჭერის პროგრამით, რომელზეც 12000 ლარი იყო გამოყოფილი, უნდა მოეწყოთ მინი, სტადიონი და სკვერი. საფეხბურთო მოედანზე დღეს ძროხები ბალახობენ. მოსასვენებელი სკვერი კი არ მოწყობილა, თუმცა ფული გამოიყო და დაიხარჯა კიდეც. ფული დაიხარჯა და საქმე არ დასრულდა ლაგოდეხშიც. სოფლებში თამარიანი, მიწიმი და არაშფენდში, მგონი სწორად თქვი ამ სოფლის სახელი, სამედიცინო პუნქტების მოწყობა ადგილობრივ ბიუჯეტს 275000 ლარი დაუჯდა და მშენებლობა 5 თვის წინ დასრულდა. მაგრამ სამედიცინო პუნქტებში არც ინვენტარია და ვერც ექიმს მოძებნით. ამხელა ხარჯის მიუხედავად, პანდემიის დროსაც კი მოსახლეობას პირველადი დახმარების მიღება მაინც რაიონულ ცენტრებში უხდება. არადა ამ სოფლებში სამედიცინო ამბულატორიები სწორედ იმიტომ მოეწყო, რომ ისინი რაიონულ ცენტრებს 20-30 კილომეტრითაა დაშორებული. საერთო შენობაში ადგილობრივი ექიმები უკვე 5 თვია პაციენტებს უნდა იღებდნენ, თუმცა ამბულატორიები, რომელთა მშენებლობაზეც ლაგოდეხის მერიამ 275000 ლარი დახარჯა, არ ფუნქციონირებს. მიუხედავად იმისა, რომ სოფელ თამარიანში, არეშფერანსა და მაწიმში ამბულატორიების მშენებლობა 5 თვის წინ დასრულდა, შენობებში ინვენტარი ამდრომდე არ შეუტანიათ. მოსახლეობას პირველადი დახმარების მისაღებად ორი არჩევანი აქვს: ან ძველ ამორტიზებულ ამბულატორიაში უნდა მივიდნენ, ან რაიონულ ცენტრს მიაკითხონ. ზოგს არ აქვს იმის საშუალება, რომ ტაქსი დაექირავებია, 5 ლარი გადაეხადნა და ბავშვი 10 ლარზე ყოფილიყო. ხო, არ მაქვს მე საშუალება ლაგოდეხში წავიდე. უნდა მოვიდე აქ და წნევაც გავიზომო და ექიმიც ვნახო და თუ რამე პირადი დახმარება არის და ის არის გაუკეთონ დახმარება ხალხს. ამბულატორია როგორ აწესდება კაც, ან მოწყდე რაღაცა, რაღაცა. საჩქარო დახმარება რო არის. სასტრაფოს ამბულატორია საჭიროა. ადგილობრივები თვითმართველობის უყურადღებობაზე ჩივიან. ამბობენ, რომ სოფლის ძველ ერთოთახიან ამბულატორიაში ექიმი კვირაში მხოლოდ ერთი დღით ჩადის. სოფელ თამარიანში, სადაც 700-მდე ადამიანი ცხოვრობს, მოსახლეობას დაპირდნენ, რომ ამბულატორიაში სხვადასხვა პროფილის ექიმი იმუშავებდა. თუმცა ეს დაპირებაც ამდრომდე არ შესრულებულა. პანდემიის დროს, მაშინ როდესაც ადგილობრივებს ხელმისაწვდომი სამედიცინო დახმარება კიდევ უფრო სჭირდებათ, ამბულატორიები ისევ ცარიელია. 14 კილომეტრი არის ზუსტად თამარიანიდან. ლაგოდეხამდე არის 14 კილომეტრი. სამ ლარს ვიხდით. ისი არ მოდის. სამი აქედან, სამი იქიდან. მაგრამ ხო, ადრე საპარაკო ნახერე იყო და იქ იყო სოფლის ექი. ამბულატორიაც ის ქონდა. ხუჩაბოცობის მოდიოდა ხოლმე და ისიც ეგონი აღარ მოდის. აი, საკეტელია ხოლმე, მოდის ის ბიჭი, გაანიავებს და მერე კეტავს, რომ არ ჩამოიშალოს, არ დანესტიანდეს, არ იმას და მიდის. შიგნით მე მგონი არაფერი არ არის. და ვერ არ ვიციო ვინ დაალაგოსო ინვენტარიო. მთელი სოფელი ვისარგებლებს ჩულებით, რომ მოვა, რა ვიცი, შეგვიდნენ სტომატოლოგის იქნება, გინეკოლოგის იქნებაო, პედიატრი იქნება და მივალთ აგერს ჩვენ სოფელში რო იქნება, გავესინჯებით. ლაგოდეხის რაიონში აშენებულ, მაგრამ არამუშავებულ ობიექტებზე საუბრობენ ოპოზიციაშიც. ადგილობრივი საკრებულოს წევრი იმ პროექტებს იხსენებს, რომლებზეც ბიუჯეტიდან დიდი ოდენობის თანხა დაიხარჯა, თუმცა დღემდე არ განხორციელებულა. სამწუხაროდ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტისათვის ეს ჩოულებრივი მდგომარეობა ხელმძღვანელობის მხრიდან არსებული რეალობა გვაჩვენებს იმას, რომ სამთავრობოდან თუ არასამთავრობოდან დამტკიცებული შექმნილი პროექტები ხშირ შემთხვევაში არის გაუხსნელი. შემძლია დავასახელო ქიას პროექტები, საინფორმაციო ცენტრი, ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი, ასევე სამკერვალო ობიექტი უნდა გადაცემულიყო მოსახლეობას, უბრალოდ და დაწყებულიყო ფუნქციონირება. პანდემიის დროს გამოჩენილ დაუდევრობასა და უმოქმედობაზე საუბრობს ევროპული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი. ამბობს, რომ ის, რაც ლაგოდეხის რაიონში ხდება, კარგად ასახავს ხელისუფლების დამოკიდებულებას საკუთარი მოქალაქეებისადმი. აქ ლაგოდეხის რაიონის სოფელ თამარიანში ზუსტად იგივე მდგომარეობა არის, რაც სოფელ არეშფერანში, რაც არის სოფელ მაწიმში. როდესაც ქართული ოცნება გვპირდებოდა, რომ ჩვენ უკლებლივ მთელ სამედიცინო სისტემას სათანადოდ მოვაგვარებთ და ჩემს უკან ხედავთ სოფლის ამბულატორიას, რომელიც მარტში უნდა შესულიყო ექსპლუატაციაში და დღემდე შესული არ არის. ეს არის კაფიო ნიშანი ზუსტად იმისა, თუ როგორ მოემზადა ეპიდემიის მეორე ტალღისთვის ხელისუფლება. ტორიებისთვის არა, მაგრამ წყალში გადაყრილი ათასების კვალი ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ზინობიანშიც კარგად ჩანს.
სოფელში სტადიონისა და მცირე სკვერის გასაკეთებლად სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან 12000 ლარი გამოიყო. თუმცა სკვერი არ გაკეთებულა. სტადიონი კი ძროხების საბალახო ტერიტორიად არის გადაქცეული. არავინ არ თამაშობს, აბა არ არის სტადიონი და რაზე უნდა ითამაშონ? რომ მიეხედოს. კი, აუცილებლად შეიძლება. აუ აი სკოლის სეზონში თამაშობენ და სტეკლებს ამტრობენ და რატო აი თავისუფალი ადგილია. გავაკეთებთ, აი მოდიან და გავაკეთებთ. დაწერენ, აი ახლა გააკეთეს საქა. 12000 ლარი იყო გამოყოფილი. აი შედით და გადახედეთ, რამდენი 1000 ლარისა იქნება მან დაგაკეთებული. მან იქნება 5000 ლარის რაღაცა გაკეთებული და წერია 12000. აი სტადიონს ვიძახით. მან იყო სტადიონი. აი გვაშე მოსწრები და მოდიოდი თამაშობდნენ, აქ თამაშობდით, ჩვენ მიდიოდით იმასთან. ეხლა სადღა არის? ხვა და ღორღია იმ ადგილას ახლა. ბატონო, არ გაძლო კომენტარი და რა გავაკეთო სხვა ახლა? ან როდის ფუნქციონირებს, როდის დაიწყებს? შეგიძლია მიმართო 112-ს. შეო, კარგი ახლა რა გაწიე რა იგი პროგრამა. საჭირო კითხვებზე პასუხის მისაღებად ლაგოდეხის მერის პირველი მოადგილე ზურა ჯაფარიძე ინტერვიუზე ჯერ დაგვთანხმდა, შემდეგ კი ფორმულას გადამღებ ჯგუფს გაექცა. სოფელ ზინობიანის პრობლემებზე კომენტარი არც ყვარლის მუნიციპალიტეტში გააკეთეს.